რუსთავში სამი ახალი საბავშვო ბაღი შენდება. მე-11 ბაგაბაღის ამორტიზებული შენობის ადგილზე ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდმა ახალი შენობის მშენებლობა თითქმის დაასრულა. ამ ეტაპზე საბავშვო ბაღის ეზოს კეთილმოწყობა მიმდინარეობს. თანამედროვე სტანდარტების სკოლამდელი აღზრდის დაწესებულება სექტემბრიდან 300 აღსაზრდელს მიიღებს. სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს და დასრულების ფაზაშია 25 საბავშვო ბაღიც, ახლად რეაბილიტირებული 31 ბაღში კი უკვე საზაფხულო ბაღია გახსნილი. რუსთავში 2026 წელს გქონდა გეგმა, რომ 4 ახალი საბავშვო ბაღი უნდა გაგვეხსნა ჩვენი პატარებისთვის. ეს გეგმა შესრულდა, უკვე დასასრულს უახლოვდება ორი საბავშვო ბაღის მშენებლობა, ორი უკვე გახსნილია, ვიწყებთ ახალ საბავშვო ბაღებზე საპროექტო სამუშაოებს. ძალიან მალე ჩვენს ქალაქს ექნება ახალი ინფრასტრუქტურა ბავშვების სკოლამდელი განათლებისთვის. რუსთავში საბავშვო ბაღების მშენებლობა, რეაბილიტაცია აქტიურად მიმდინარეობს. შესრულებული სამუშაოების შედეგად ქალაქი ახალ სასწავლო წელს სამი ახალი ბაღით შეხვდება. პროცესი აქტიურად გრძელდება და მიმდინარე წელს კიდევ რამდენიმე სააღმზრდელო დაწესებულების მშენებლობაა დაგეგმილი.